Կամ ջոբա մենաթիով դա վիդեոս միմիդարում դրես վիսաուբրո զեց արտասախելებზე რომლებსაც ჩვენ ვიყენებთ ინგლისურ ენაზე საუბრისას. მოდი თავიდან ვთქვათ თუ რა არის ზეცერთავი სახელი. ზეცერთავი სახელი ეს არის ისეთი სიტყვა რომელიც ჩვენ გვპასუხობს კითხვაზე როგორი. მაგალითად მოწყენილი არის ზეცერთავი სახელი იმიტომ რომ ვეკითხებით როგორი და პასუხია მოწყენილი. მაღალი როგორი მაღალი, შესაბამისად მაღალი არის ზეცერთავი სახელი. მაგალითად, ყვითელი, როგორი? ყვითელი. ყვითელი არის ზეცერთავი სახელი. მოკლედ, ყველა სიტყვა, რომელიც პასუხობს კითხვაზე, როგორი? მაღალი, დაბალი, წითელი, ყვითელი, მსუქანი, გამხდარი, კარგი, ცუდი, მოწყენილი, საინტერესო, ყველა არის ზეცერთავი სახელი. ინგლისურ ენაში არის რამოდენიმე ტიპის ზეცერთავი სახელები. დღეს ამ ვიდეოში მემიდა რომ ვისაუბრო იმ ორი ტიპის ზეცერთავ სახელზე, რომელიც მთავრდება ან ed-ზე, ან ing-ზე. მაგალითად, ავიღოთ ასეთი სიტყვა bored, რომელიც მთავრდება ed-ზე და boring, რომელიც მთავრდება ing-ზე. Bored ნიშნავს მოწყენილი, ხოლო boring ნიშნავს მოსაწყენი. კიდევ ერთ მაგალითი ავიღოთ. interested დაინტერესებული, რომელიც მთავრდება ed-ზე და interesting საინტერესო, და ის უკვე მთავრდება ing-ზე. როგორც უკვე მივხვდით, ამ სიტყვებს აქვთ ფუძე ერთი და იგივე. მოსაწყენსაც და მოწყენილსაც ორივეს ფუძე არის სიტყვა წყენა, ისევე როგორც interested და interesting, დაინტერესებული და საინტერესოსაც აქვს ფუძე ერთი და ეს არის ინტერესი. იმის გამო რომ მათ აქვთ ერთი და იგივე ფუძე და ასეთ სიტყვა ინგლისურში უამრავია, ძალიან ხშირად უცხოელებს მათი გამოყენება უჭირთ. ახლა იმისათვის რომ ჩვენ აი თითქოს ასეთი ორი ერთმანეთის მსგავსი სიტყვა სწორად გამოვიყენოთ, საჭიროა დავიმახსოვროთ რომ თუ ინგლისურ ენაში ზეცერთავი სახელი მთავრდება ასოებზე ed, მაშინ ეს ნიშნავს უკვე რომ ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანის ან პრინციპში ცხოველისაც, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ უკვე ემოციებზე, როდესაც ჩვენ გვაქვს საქმე ჩვენ ემოციასთან. ხოლო როდესაც ზეცერთავი სახელი მთავრდება ing-ზე, მაშინ უკვე ჩვენ ვსაუბრობთ იმ რაღაცაზე, იმაზე, რაც ჩვენ აი სწორედ ამ ემოციას გვაწვდის. ეხლა ნახეთ მაგალითს გეტყვით და მიხვდებით. მაგალითად, he is bored ნიშნავს ის არის მოწყენილი, იმიტომ რომ bored თავდება ed-ზე და მე ხომ თქვი რომ თუ კი თავდება ed-ზე, ესე იგი შესაბამისად ის უნდა გამოხატავდეს ემოციას. ხოლო bored არის მოწყენილი შესაბამისად, ანუ ვიღაცა არის მოწყენილი. ამ შემთხვევაში he is არის მოწყენილი. ხოლო მე თუ კი ვიტყვი რომ this book is boring, ეს ციგნი არის მოსაწყენი, ეს უკვე ნიშნავს რომ ციგნი კი არაა მოწყენილი და ციგნი არის მოსაწყენი. შესაბამისად ციგნი რომ მოსაწყენია, მეც ხვდები მოწყენილი მისი კითხვის დროს. აი ახლა მოდით მეორე მაგალითი ვთქვათ. მაგალითად interesting, საინტერესო. I am interested, მაგალითად მე ვარ დაინტერესებული in history, ისტორიით, ისტორიაში. ნიშნავს რომ მე ვარ დაინტერესებული, ანუ ჩემი ამჟამინდელი ემოცია არის რომ მე მაინტერესებს რაღაცა. მაგრამ თუ ვიტყვი this book is interesting, ანუ ing, თლად ing არ უნდა გამოთქვათ, რბილად უნდა თქვათ. მე უბრალოდ ვთქვი interesting, იმიტომ რომ გავიაზროთ რომ ის მთავრდება ing-ზე. და რადგანაც ის მთავრდება ing-ზე, ესე იგი ეს უკვე ნიშნავს რომ აი სწორედ ეს ჩვენ გვხვდის ემოციურს და გვაძლევს რაღაცა ემოციას. ანუ this book is interesting არის ეს წიგნი არის საინტერესო, ხოლო I am interested in this book ნიშნავს რომ მე ვარ დაინტერესებული ამ წიგნით. მოდით კიდევ ერთი მაგალითი ვთქვათ. მაგალითად exciting და excited. ძალიან კარგი სიტყვაა ეს ინგლისურ ენაზე, როდესაც ვსაუბრობთ, მე პირადად ხშირად ვიყენებ ხოლმე, და სიტყვა excited ნიშნავს ბედნიერებისგან აღფრთოვანებულს, აღშფოთებულს, აღელვებულს, მოკლედ ძალიან ბედნიერს. მე თუ ვიტყვი ასეთ რაღაცას I am excited, ეს მთავრდება ed-ზე, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მე ვარ ბედნიერი, მე ვარ აღელვებული, აღფრთოვანებული. ხოლო თუ ვიტყვით, რომ მაგალითად this is so exciting, ეს ნიშნავს, რომ ეს არის ისეთი ამაღელვებელი. ანუ მეც რომ არის ამაღელვებელი, მეც სწორედ ამიტომ ვარ უკვე აღელვებული. იმედი მაქვს, რომ არ დაიბენით. მოდით ერთი მაგალითი ვთქვათ კიდევ. კიდევ ბოლოს მაგალითად ავიღოთ სიტყვა shock, შოკი.
მე თუ გიუთხო I am shocked ეს ნიშნავს რომ მე ვარ შოკირებული, მე ვარ დაშოკერი. დაშოკილი, იმიტომ რომ shocked თავდება ID-ზე, ხო? ანუ I am shocked. მე ვარ შოკში ჩავარდნილი, მე ვარ შოკირებული. მაგრამ თუ რაიმე ამბავზე უნდა ვთქვა რომ როგორი დამაშოკირებელიაო, ქართულად თლად არ გამოდის, მაგრამ მაგალითად this is shocking, ანუ ეს არის როგორი დამაშოკირებელი რაღაცა, ანუ რაც ჩვენ შოკში ჩაგვაგდებს უკვე, აი ციგნი იქნება, ფილმი იქნება თუ რაიმე ამბავი რომ იქნება, რაც გამოიწვევს ჩვენს შოკში ჩავარდნას, იქნება უკვე shocking. მოკლედ, ბევრი რომ არ გავაგრძელო. თუ კი გვინდა ვთქვათ ჩვენს რომ ჩვენ რაიმე ემოციას განვიცდით, ის ემოცია ყოველთვის დამთავრდება ID-ზე. ხოლო თუ კი გვაქვს ესეთი წიგნი ან რაღაცა რაიმე ნივთი ახალი ამბავი, რომელიც ჩვენ ვაწვდის სწორედ აი ამ ემოციას, მაშინ ეს უკვე დამთავრდება ING-ზე. სულ ეს იყო დღეს, რაც მინდოდა რომ თქვენთვის მეთქვა ზეცართა სახელებთან დაკავშირებით. ჩვენ შევხვდებით სხვა ვიდეოებში, ნახვამდის, წარმატებები.